Comunque. Bizina Ivanishvili საზღვარგარეთ მცხოვრებშვილებს საბანკო ანგარიშებს ეწოდა შეეზღუდათ. Რას ნიშნავს ეგრეთ წოდებული პრესანქციური ზომა? დეტალები რამდენიმე წუთში. Emigraciaში მყოფი ქართველები ხმის უფლების გარეშე. Კიდევ ვის უპირებს არჩევნებს მიღმა დატოვებას ხელისუფლება? Გამარჯობა, ეს არის ფორმულა 12-ზე, მე ლუკა ხაჩიძე ვარ. დაანონსებული სანქციების პირველი ეფექტი უკვე სახეზეა. დროების ინფორმაციით, ბიძინა ივანიშვილის საზღვარგარეთ მცხოვრებშვილებს საბანკო ანგარიშებზე წვდომა შეეზღუდათ. წყაროს ცნობით, გვანცას, უტას და ბერას ანგარიშების ნაწილზე წვდომა საერთოდ შეუჩერეს, ზოგ შემთხვევაში კი შეზღუდული საფინანსო რესურსით ოპერირების რეჟიმში გადაიყვანეს. წყარო განმარტავს, რომ ეს ეგრეთ წოდებული პრესანქციური ზომაა. ბანკები ამ ნაბიჯს მაშინ დგამენ, როდესაც ანგარიშის მფლობელი ან მასთან დაკავშირებული პირი გადაჰყავთ სასანქციო რეჟიმში. ამ ზომის ამოქმედება კი ეფუძნება მაღალი სანდოობის ინფორმაციას. გიორგი კიკაბიძე დეტალებით და პირველი შეფასებებით უერთდება ფორმულას ეთერს. ლოგიკური და საჭირო ასე აფასებენ გადაცემა დროების მიერ გავრცელებულ ექსკლუზიურ ინფორმაციას პოლიტიკოსები ბიძინა ივანიშვილის ოპონენტებს მიაჩნიათ, რომ რუსულ ქმედებებსა და ანტისახელმწიფოებრივ ნაბიჯებზე მძიმე ფასის გადახდა მის შვილებსაც უწევთ, რაც მოსალოდნელი იყო. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ადამიანები, რომლებიც ასრულებენ რუსულ დავალებასა და უგულებელყოფენ ქართველი ხალხის ისტორიულ არჩევანს, სადამსჯელო ღონისძიებებს ვერაცდებიან. ამ სკანდალური ამბის შესახებ გადაცემა დროებამ ჯერ კიდევ გუშინ საღამოს მოგიყვა, თუმცა ამ რომდე ჩვენს მიერ გავრცელებული ინფორმაცია არ უარყვია არც ოლიგარქს და არც საზღვარგარეთ მცხოვრებ მის შვილებს, რომელთაც საბანკო ანგარიშებზე წვდომა შეეზღუდათ. მაგალ ცნობობდი, რომ მსგავსი სანქციები თუ დადგებოდა, იქნებოდა პერსონალიზირებული. ეს პირველ რიგში დააზიანებდა იმ ადამიანებს და შეეხებოდა იმ ადამიანებს, რომლებიც არიან პასუხისმგებელი ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. Ну, რა თქმა უნდა, ივანიშვილი არის ყველაზე დიდი პასუხისმგებლობის მატარებელი. ამიტომ ეს მოსალოდნელი იყო, ну, საკითხი იყო მხოლოდ არჩევნებამდე, არჩევნების შემდგომ. ეხლაც იქ შეიძლება ძალიან ბევრი სხვადასხვა ნიუანსი არავინ არ იცის. Убралот ყოველას კარგად უნდა გესმოდეს, რომ ნებისმიერი სანქცია შეეხება კონკრეტულ ფიზიკურ პირებს და ის ვერ შეეხება ქვეყანას. ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, ამით არ უნდა დაზიანდნენ საქართველოს რიგითი მოქალაქეები. ის ადამიანები, რომლებიც პასუხისმგებლები არიან ქვეყნის საგარეო კურსის სულილებაზე, ქვეყანაში კორუფციის, აი ესე ყოვლის მომცველობაზე და კიდე ბევრ საკითხზე, განსაკუთრებით ისეთ თემებზე, რომლებიც ეხება ქვეყნის საგარეო ორიენტაციის და პრიორიტეტების სულებას, რა თქმა უნდა, ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივის დაზიანებას. რა თქმა უნდა, მათ მოუწევთ ამ პასუხისმგებლობის თავისთავზე აღება. ვერც ერთი ადამიანი, ვინც ცდილობს შეასრულოს რუსული ინტერესები და საქართველოს და ქართველი ხალხის ნება გააღალგოს, ვერ ასწრება პასუხისმგებლობას. რაც არ უნდა ეცადოს ივანიშვილი და ქართული ოცნება, რომ საქართველოს მოაქციოს იზოლაციაში, ეს მათ არ გამოუღიათ, იმიტომ რომ ისინი მარცხდებიან. ქართული ხალხის არჩევანი არის ევროკავშირში გაწევრიანება, კეთილდღეობა, წინსვლა და არა იზოლაციისკენ სვლა. ნებისმიერი ადამიანი, ვინც ძალისმიერი მეთოდებით შეეცდება გააყალიბოს ქართული ხალხის ნება, უმძიმეს პასუხს მიიღებს როგორც ქართული ხალხის ნაბიჯში, ასევე პარტნიორებისგან საერთაშორისო მასშტაბით. ივანიშვილი და მისი ხელისუფლება ზოგადად იზოლაციაში ექცევა და შესაბამისად ამ იზოლირებული წრიდან უნდა გავიდეს ჩვენი ქვეყანა. ის რომ ბიძინა ივანიშვილს ექნება სანქციები, ის რომ საბოლოო ჯამში მას სერიოზული პრობლემები ექნება, ეს ცხადზე უცხადესია, თუმცა 26 ოქტომბერს უნდა გადავარჩინოთ ჩვენი სახელმწიფო მამ იზოლაციაში, ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ხალხიც არ მოხდეს. წინამდებ შემთხვევაში ჩვენ ხალხზე ძალიან მძიმედი მოქმედებს. ამიტომ ის რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა არაერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ბიძინა ივანიშვილი და მისი გარემოცვა ეჭმიტანილია ანტიდემოკრატიულ მოქმედებებში, შეჭმიტანილია ეგრეთ წოდებული ტრანსნაციონალურ დანაშაულში, ხო, ელცინკის კომისიამ ეს შავი თეთრზე დაწერა აგვისტოს 12 აგვისტო იყო თუ არ ვცდები.
ხედავთ ჩვენ რომ ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ეს სანქციები ხდება რეალური. ცხადია ახლა ბიძინა ივანიშვილის სანქციებმა ნაკლებად მაღელვეს, მაგრამ ნამდვილად მაღელვეს ჩემი სახელმწიფოს და ჩემი ქვეყნის, ჩემი ხალხის ბედი. ქართული ცნების პროპაგანდა, რომელთაც კვებავდნენ დიდი ხნის მანძილზე ქართულ საზოგადოებას, რომ სანქციები არ იქნებოდა, ივანიშვილს და მის მოკავშირეებს წამოეწიათ ამერიკიდან. შესაბამისად, ეს სანქციები მათ აზარალებთ და მათთვის წარმოადგენს დიდ პრობლემას. თუმცა არჩევანი მაინც ქართულ საზოგადოებაზეა, ქართულ ხალხზე არის. ჩვენი გასაკეთებელი 26 ოქტომბერს უნდა გავაკეთოთ, უნდა ავირჩიოთ ოპოზიცია, პროდასავლური ოპოზიცია, რომელიც შეცვლის ივანიშვილის ხელისუფლებას საქართველოში. ივანიშვილთან დაკავშირებით აშკარა, რომ მრავალი, ასე ვთქვათ, ქვეყნისა და ევროპარლამენტის რეზოლუციაშია მოხსენებული რეკომენდაცია გაცემული ევროპის კავშირის წევრი ქვეყნებისადმი, რომ ივანიშვილი დასანქცირდეს. და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ ფაქტობრივად ის დააყენა სანქციების კანდიდატად, რაც ამერიკის სმით გაჟღერდა. ეს უკვე არის სიგნალი კომერციული ბანკებისთვის. ბანკები ამას არ უყურებენ, ამ მომენტში ის არის თუ არა სანქცირებულთა სიაში. ვინაიდან შეიძლება ის იყოს პირი, რომელთანაც ურთიერთობა ძვირად დაუჯდეს ბანკებს. ამიტომ ბანკები ასეთ შემთხვევაში პრევენტიულ ზომებს ღებულობენ. აქვე გაგახსენებთ, ორივე დეკვირით ადრე, ჯერ კიდევ 20 სექტემბერს ამერიკის სხვა მწყაროებზე დაყნობით გავრცელა ცნობა, რომ შეერთებულმა შტატებმა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ სანქციების პაკეტი უკვე შეიმუშავა და მის უახლოეს მომავალში დაწესებას განიხილავს. თავად ოლიგარქი კი ბოლო ორი წელი აცხადებს, რომ იგი ფაქტობრივად სანქცირებულია, რასაც შეერთებული შტატები კატეგორიულად უარყოფს. რაც ნიშნავს პრესანქციები ივანიშვილის შვილებისთვის, თემაზე ფორმულა ექსპერტებს ესაუბრა. არ ამგონია რომ ივანიშვილისთვის ეს მოულოდნელი იყო, მათ ქონდათ მოლოდინი და იციან რისთვისაც დასანქცირდნენ. ეს არ არის ბოლო გადაწყვეტილება საბოლოო ჯამშიდან გადადგმული ნაბიჯი, ბოლო იქნება, როდესაც თავად ივანიშვილი პირადად ფორმალურად, რეალურად დასანქცირდება ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, ევროპული კავშირის მიერ, ისევე როგორც მასთან გაიგივებული ბიზნესმენები, მისთანი ლოიალურები და საქმეებში ჩართული და სახელმწიფო სხვადასხვა სტრუქტურების მაღალი თანამდებობის პირები, რომელთა სია უკვე 100 კაცს აღემატება და უკვე დასანქცირებულებს. ეს ძალიან ძიმე დარტყმა, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ადამიანისთვის და ივანიშვილისთვისაც და მის ოჯახის წევრებისთვისაც, იმიტომ რომ მათ არ ექნებათ ცდომა ფაქტორად თავის დოვლადზე, დოლოტის ლიკვიდურ ნაწილზე ყოველ შემთხვევისთვის. უპირველეს ყოვლისა, ეს არის კორუფციაში ჩართული ადამიანების ფაქტორად. ამით ნათქვამი არის, რომ ივანიშვილი ეწევა პოლიტიკურ კორუფციას საქართველოში, მითასებული აქვს სახელმწიფოებმა. ჩინურ ბანკში რო გახსნას, რო კონდეს ანგარიში, ვთქვათ, რომ რაღაც ფილს ივანიშვილს, იმ ჩინურ ბანკსაც ალბათ მოუწევს მომსახურების შეზღუდვა მისთვის, იმიტომ რომ არ ექნება სურვილი ამ ჩინურ ბანკს, რომ ფაქტურად თვითონ აღმოჩნდეს მეორე სანქციის სამიზნე. სპეციალისტების თქმით, ბანკებისთვის ძალიან ძვირი და არასასიამოვნო პროცესია სანქცირებული კლიენტის ყოლა. შესაბამისად, ღია წყაროებში ამდენი ინფორმაციის გაჩენის შემდეგ თავის კლიენტს ეუბნებიან, რომ აქვთ გარკვეული დრო ამ ფულის სხვაგან გადასატანად და ანგარიშების დასახურად, რადგან თუ დასანქცირება მოხდება, ფაქტიურად ნაწრეულების მერე ეს კლიენტი არის ბანკის პრობლემა. ექსპერტები განმარტავენ, რომ ივანიშვილის შვილები დიდი ალბათობით სანქცირების მაღალი რისკის კლიენტები გახდნენ. მადლობა, გიორგი კიკაბიძე საუბრობდა ფორმულას პირდაპირ ეთერში. გიორგი, ვაშათის ინფორმაციით, ვისოლის კომპანია ALMA ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას ბილბორდის გაკვრაზე უარსეუბნება. კოალიციაში ამბობენ, რომ ასე ვისოლი ჯგუფი ქართული ოცნების მითითებას ასრულებს. გიორგი ვაშათის შეფასებით, კომპანია დადებული ხელშეკრულების წინააღმდეგ მიდის. ფორმულას არეკლამო კომპანია ALMA-ს დაუკავშირდა, სადაც გვითხრეს, რომ დეტალებს არ ყვევენ.
ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას აქვს მიმდინარე ხელშეკრულება ვისოლ ჯგუფში შემავალ კომპანია ალმა პლუსთან ბანერების განთავსება, სარეკლამო ბანერების განთავსებაზე და დღეს დილით მე მათგან მივიღე პასუხი, რომ იმ ვიზუალებს, რომელიც ჩვენ მივაწოდეთ, ისინი არ განათავსებენ. რაც არის აბსოლუტურად დისკრიმინაციული მიდგომა და თავისუფლების გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა იმ პირობებში, როცა ჩვენ ქალაქში ხედავთ ქართული ოცნების რეკლამას, სადაც ისინი გამოიყენებენ მარიუპოლის ნანგრევებს, უკრაინაში სხვადასხვა ლოკაციებიდან დანგრეული ტაძრების თუ დაბომბილი სახლების ვიზუალებს, ჩვენ არ გვეძლევა კამპანიის ჩატარებას. ეს პირდაპირ მიგვანიშნებს იმაზე, თუ რამდენად ეშინია ქართულ ოცნებას ნაციონალური მოძრაობის მიერ გამოკრული ბილბორდების, მასზე დატანილი შინაარსის, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის ძალა, ვინც შეცვლის ამ რეჟიმს, ვინც მოვა მომავალ ხელისუფლებაში, ვინც წაიყვანს ქვეყანას ევროკავშირისკენ, ვინც არ დაუშვებს საქართველოს იზოლაციას და სიღატაკეს, და ეს იცის ქართულმა ოცნებამაც, და ამიტომ თავისი ინსტრუმენტებით, იმ მექანიზმებით, რომელიც მას გააჩნია, აშინებს ბიზნესს, არაძლევს უფლებას, რომ გამოაკრან ის ბანერები და ბილბორდები, რასაც ნაციონალური მოძრაობა აპირებს. დავაზუსტო მაშინ ეს საკითხები, ხა ეს თქვენგან გავიგე ხა ეს დეტალები და მოგვიანდაკება დღის ბოლოსკენ პლანი გავშლით. კონტრაქტი აქვს თუ არა გაფორმებული, ამის გარკვევა ხომ მარტივად შეიძლება? არ უნდა ვიზენ ლაპარაკები, თუნდაც ეს რაღაცა ინფორმაცია თქვენ გაქვთ, რომ ის ეგ მაგა. არა, საჯარო განცხადება გააკეთა. მე კი არ მაქვს საჯარო განცხადება. არა, ხოს არაფერი, მე გამიჭედება რაღაც თქმა. უბრალოდ პირველად ვირეკავ, არც ვიცი ვინ ხარ, არც ვიცი საიდან გაქვს ეს ინფორმაცია. ხელისუფლების გარეშე კიდევ ერთი მიზეზით ხელისუფლება ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებან ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩაწერილ მოქალაქეებს არჩევნების მიღმატოვებს. საარჩევნო კოდექსის მიხედვით დევნილი, რომელიც იმყოფება უცხოეთში და ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე არ აქვს ფაქტობრივი მისამართი, ვერ შეძლებს არჩევნებში მონაწილეობას. ან ამოეწერე მაგალითად სოხუმიდან ან დაბრუნდი უცხოეთიდან, სადაც ფორმულას რესპონდენტთა უმეტესობა ოჯახების სარჩენადაა წასული. ასეთია მოცემულობა დღეს. სპეციალისტთა თქმით, პრობლემა კანონში არის, შესაძლებაც მოსახლეობამ არაფერი იცოდა. ნანო ჩაკვეტაძე დეტალებით. ლუკა, საზღვარგარეთ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები წინასაარჩევნო პერიოდში ბევრ სხვადასხვა პრობლემასა და ბარიერზე ხვებიან. ბოლო პერიოდში გამოიკვეთა კიდევ ერთი საგულისხმო საკითხი, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ, ან ოკუპირებულ ტერიტორიაზე ჩაწერილ ჩვენს მოქალაქეებს ეხებათ. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებული პირები, რომლებიც უცხოეთში ცხოვრობენ, დგანან იმ საფრთხის წინაშე, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიღება შეიძლება საერთოდ ვერ შეძლონ. მაგალითისთვის, ჩვენ ყავს რესპონდენტი, რომელიც წვება, რომ დაიბადა და გაიზარდა სოხუმში. მისი საცხოვრებელი მისამართიც სწორედ სოხუმში ფიქსირდება. თუმცა უკვე წლებია შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და მუშაობს. მას ცესკოში უთხრეს, რომ ვერ მოხვდა ამ მრჩეველთა ერთიან სიაში, რადგან მისი მონაცემები დევნილთა სამინისტროს საარჩევნო კომისიისთვის არ მიუწოდებია. საარჩევნო კომისიას კი გადაწყვეტილება სწორედ დევნილთა სამინისტროს მიერ მიწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით უნდა მიეღო. მიზეზად დაუსახელეს ისიც, რომ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიაზეა ჩაწერილი. როგორც ემიგრანტი ხვება, ის ერთადერთი არაა, ვინც მსგავსი პრობლემის წინაშე აღმოჩნდა. როგორც აღმოჩნდა, ცესკო რომ მიიღებს ამ სიას, ადამიანების სახელებს, გვარს, პირად ნომერს, ამ სიიდან ჩაწერს იმ ადამიანებს, რომლებიც რეგისტრირებული არიან საქართველოში, მაგრამ ტოვებს იმ ადამიანებს, რომლების რეგისტრაციის ადგილიც არის დროებით ოკუპირებული ტერიტორიები. ანუ ინფორმაცია არის, შეუძლიათ copy paste გააკეთონ, არაფერი ამას ხელს არ უშლის, მაგრამ ამბობენ რომ არა. თვითონ თქვენს ეს ინფორმაცია დევნილების შესახებ უნდა შემოვიდეს დევნილთა სამინისტროდან. თუ დევნილთა სამინისტროდან არ შემოვიდა, ამ ინფორმაციის გამოყენების უფლება არ აქვთ. უცხებები ყველანი არიან თავის გამართლების რეჟიმში გადასული, ხო, რაღაც ბაგის ბავშვები, არა, ჩემი ბრალი არ არის, კანონში წერია. ხო, კი რატომ გასაგებია კანონში წერია? აი შენ რას აკეთებ იმისთვის, რომ ეს პრობლემა მოხსნა? მე არა ვარ ერთადერთი ადამიანი, აი პირადად მე რომ ვიცნობ ისე, რა ვიცი, ერთი 1000-მდე ადამიანს იგივე პრობლემა აქვს.
Ცენტრალური საარჩევნო კომისია ისევ მშრალი ტექნიკური საკითხების განმარტებითა და სხვა უწყებებისკენ პასუხისმგებლობის ისრების გადატანითაა დაკავებული. საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ხსნის, რომ თუ კი ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ან ჩაწერილ მოქალაქეს არჩევნებში მონაწილეობა სურს, მას აუცილებლად უნდა ჰქონდეს ფაქტობრივი მისამართი ოკუპირებული ტერიტორიის მიღმა. შემდეგ დადგეს საკონსულო აღრიცხვაზე და თუ კი ყველა მოთხოვნას დააკმაყოფილებს, ამომრჩეველთა ერთიან სიაშიც მოხვდება. ნებისმიერი პირის არჩევნებში მონაწილეობას აქვს შესაბამისი სამართლებრივი საფუძველი. პირველ რიგში ის უნდა იყოს ამომრჩევლის სტატუსის მატარებელი, რაც ნიშნავს იმას, რომ მას უნდა ჰქონდეს ვალიდური დოკუმენტი, ის უნდა იყოს 18 წელს მიღწეული და უნდა ჰქონდეს რეგისტრაცია შესაბამის მისამართზე იმისთვის, რომ კონკრეტული ლოკაციის მიხედვით მას ჰქონდეს მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა. ასეთი არის სხვადასხვა დანაწესები, სხვადასხვა საკანონმდებლო დონეზე, სხვადასხვა პირთა წრესთან მიმართებაში, რომელთა შესახებაც სხვადასხვა მონაწილე ინსტიტუციები გვაწვდიან ინფორმაციას, რომლის აკუმულირებაც ხორციელდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. საარჩევნო საკითხებზე მომუშავე სპეციალისტები ცესკოს გულგრილობაში სდებენ ბრალს. ჩვენი რესპონდენტები ამტკიცებენ, რომ საარჩევნო კომისიას მთელი ამ პერიოდის განმავლობაში აქტიურად უნდა გაევრცელებინა ინფორმაცია კანონის ამოთხოვნის შესახებ, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ან ჩაწერილ მოქალაქეებს აქვთ ვალდებულება ამ ტერიტორიების მიღმა ფაქტობრივი მისამართიც ჰქონდეთ, თუკი მათ არჩევნებში მონაწილეობა უნდათ. პრობლემური საკითხი განსაკუთრებით შეეხო დევნილებს, რომლებთაც რაღაც გაურკვეველი მიზეზებით რეგისტრაციის საკითხებით და ასე შემდეგ უქმებენ საარჩევნო უფლებას. და ამაზე პასუხისგებელი არის ცალსახად ცენტრალური საარჩევნო კომისია. ამიტომ ჩვენ მიმართავთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, რომ რადგან კანონი საარჩევნო კოდექსის მე-14 მუხლის ქ-პუნქტის თანახმად პასუხისგებელი ამომრჩეველთა ერთის ფორმირებისათვის მიიღოს დადგენილება სწორედ ამ არჩევნებისთვის და იხელწოანელოს მე-14 მუხლის გ-პუნქტით და გამონაკლის შემთხვევებში თუ შეუძლებელი გახდა ამ კანონით დადგენილი გარკვეული მოთხოვნების შესრულება, ეს დაარეგულიროს საკუთარი დადგენილება. ადამიანები, ჩვენი ამომრჩევლები, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ და ჰქონდათ ფაქტობრივი საცხოვრებელი მისამართი, შესაბამისად იყვნენ ამომრჩეველთა სიაში და გაივლიან საკონსულო აღრიცხვის პროცედურას ან საარჩევნო რეგისტრაციას საზღვარგარეთ შექმნილ უბნებზე, მათაც უნდა ჰქონდეთ წესით შესაძლებლობა, არ კრძალავს ამას კანონი, რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა. სამწუხაროდ, თუ მათ არ აქვთ ფაქტობრივი საცხოვრებელი ადგილი საქართველოში და მხოლოდ ოკუპირებულ ტერიტორიაზე აქვთ მისამართი, ასეთ ადამიანებს ცესკო ვერ აძლევს შესაბამის მხარდაჭერას და უზრუნველყოფას, რაც არის ძალიან დიდი პრობლემა მთელი სახელისუფლებო ვერტიკალისა, რომელსაც ექვემდებარება მათ შორის ცესკოც. ამხელა რესურსები ფინანსური იხარჯებოდა საინფორმაციო კამპანიაში და რამდენიმე დღით ადრე არჩევნებამდე ესეთი ადამიანები აღმოჩნდნენ პრაქტიკულად გაურკვევლობაში. მათ აქვთ ძალიან დიდი სურვილი, რომ მიიღონ ქვეყნის უმთავრეს პოლიტიკურ მოვლენაში არჩევნებში მონაწილეობა და ამის შესაძლებლობას სახელმწიფო არაძლევს მათ. რატომ? იმიტომ რომ არ არის ამის შესაბამისი ნება. შეძლებენ თუ არა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები და ჩაწერილი ჩვენი მოქალაქეები არჩევნებში მონაწილეობის მიღებას? ეს შეკითხვა არჩევნებამდე 23 დღით ადრე ისევ პასუხგაუცემელია. ისევ უცნობია, რა ბედიელით უცხოეთში მცხოვრებ იმ მოქალაქეებს, რომლებიც უკვე თვეებია დამატებითი საარჩევნო უბნების გახსნას ითხოვენ დიპლომატიური მისიების მიღმა. დღეს სააპელაციო სასამართლოში გეტყვით, რომ სამართლიანი არჩევნები ემიგრანტების ინტერესებს ისევ დაიცავს და იდავებს, რომ როგორც ცესკომ, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტრომ ემიგრანტების უფლებები დაარღვია. მადლობა ნანო ჩაკვეტაძეს, რომელიც პირდაპირ ეთერში საუბრობდა საჯარო მოხელეებზე ზეწოლის ფაქტები წინა საარჩევნოდ. ამ თემაზე ბრიფინგს მართავს ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრი ანა კობახიძე, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მუნიციპალიტეტების საკრებულოსა და გამგეობების თანამშრომლებისგან, რომ მათი უშუალო ხელმძღვანელები და ასევე გამგეობაში შექმნილი არაფორმალური ჯგუფები სთხოვენ თანამშრომლებს თავიანთი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტებს ან ასლებს, იწერენ მათ პირად მონაცემებს, რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული. ამ საკითხის შესწავლა დავიწყეთ და ვმუშაობთ დეტალურად. აქედან გამომდინარე, მინდა გავაფრთხილო თითოეული საჯარო მოხელე.
და მათი უშუალო ხელმძღვანელი, რომ ასეთი ქმედება არის სისხლის სამართლის დანაშაული. განსაკუთრებით იმ პირადი სახის ინფორმაციის გადაცემა, რომელიც შეყვანილია ამომრჩეველთა ერთიან სიაში. გულისხმობს სახელი, გვარი, პირადი ნომერი, დაბადების თარიღი. ასეთი ინფორმაციის მოთხოვნა პირისთვის იწვევს საფუძვლიან ეჭვს, რომ ამ მონაცემების გამოყენებით ცდილობს კონკრეტული პირი არჩევნებში მანიპულირებას. ასევე სისხლის სამართლის დანაშაულია დოკუმენტის ჩამორთმევა, რის შემდეგადაც ამომრჩეველს არ ექნება შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში. პარალელურად ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ვთხოვ ჩაატაროს მკაცრი საინფორმაციო კამპანია იმასთან დაკავშირებით, რომ ამომრჩეველმა არასდროს გაუზიაროს ინფორმაცია სხვა პირს მისი პირადი პერსონალური ინფორმაციის შესახებ. ანა კობახიძე იყო ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრმა, ისაუბრა საჯარო მოხელეებზე ზეწოლის ფაქტებზე წინა საარჩევნოდ. ვინ წირავს ქართულ ოცნებას ფულს აჭარიდან კვლევა საერთაშორისო გამჭვირვალობა აქვეყნებს. ორგანიზაციამ დაადგინა, რომ შემწირველ ბიზნესმენებთან დაკავშირებულმა კომპანიებმა 2012-2024 წლებში სახელმწიფო შესყიდვებიდან 500 მილიონ ლარზე მეტი და 3 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტი ფართობის სამშენებლო ნებართვები მიიღეს. მაგალითად, ხელვაჩაურის რაიონული სასამართლოს თავმჯდომარის ხოჩა ფუტკარაძის შვილმა პარტნიორებთან ერთად მართულ პარტიას 2024 წელს 160,000 ლარი შესწირა. მათთან დაკავშირებული სამი კომპანია ბათუმში 129,000 კვადრატულ მეტრამდე საერთო ფართის სამ საცხოვრებელ კორპუსს აშენებს. ასევე ქართული ოცნების დელეგატი ბიზნესმენი გიორგი ჭყონია 20 კომპანიაში ფლობს წილებს. მან პარტნიორებთან და კომპანიებთან დაკავშირებული პირების მეშვეობით მართულ პარტიას 2024 წელს 124,000 ლარი შესწირა. ჭყონიას კომპანიებმა ბოლო 12 წელიწადში სახელმწიფო შესყიდვებიდან 457 მილიონ ლარზე მეტი მიიღეს, მათ შორის 300 მილიონამდე ლარი უკონკურენტო კონკურენტების დისკვალიფიკაციის და გამარტივებული შესყიდვების პირობებში. ქართველმა ხალხმა აირჩია ევროპული მომავალი, ქართული ოცნება ვერ შეძლებს ქართველი ხალხის ხმის ჩახშობას. ამის შესახებ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის საშემოდგომო სესიაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. კოალიციის ლიდერმა აქცენტი გააკეთა არჩევნებზე საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან დაკვირვების მნიშვნელობაზე. დინა ბოკუჩავა მისაუბრა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზეც. კოალიციის ცნობით ასამბლეაზე განიხილავენ რეზოლუციას საქართველოს შესახებ, რომელშიც საუბარია თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მნიშვნელობაზე და მოწოდება გათავისუფლდეს საქართველოს მესამე პრეზიდენტი. მშვიდობისა და უსაფრთხოების პრინციპები, რაც ეუთოს საფუძველს წარმოადგენს ყოველდღიური გამოწვევის წინაშე, დგება პუტინის მიერ მაშინ, როდესაც ის ბავშვთა საავადმყოფოებსა და ეკლესიებს ბომბავს უკრაინაში. მაგრამ ყურადღების მიღმა არ უნდა დარჩეს სხვა ისეთი ავტორიტარების სამარცხვინო მცდელობები, როგორიც საქართველოს მმართველი ბიძინა ივანიშვილია, რომელიც ცდილობს ომის შიშის დანერგვით შეინარჩუნოს ძალაუფლება. გადამწყვეტი საპარლამენტო არჩევნების წინ ივანიშვილის კრემლიდან შთაგონებული პროპაგანდა ეფუძნება რუსეთის უძლეველობის მითებს და ცინიზმს, რომ დასავლეთის მშვიდობის მოყარე ერები ცდილობენ კონფლიქტების გაჩაღებას. რუსეთში გამდიდრებული მილიარდერის მთავრობა პარტია ქართული ოცნებით სათავეში ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით უმნიშვნელოვანესი არჩევნების წინ შიშის სასოწარკვეთილ ტაქტიკას ეყრდნობა. პოლიტიკურად მოტივირებული ბრალდებებით პატიმრობაში ყავს საქართველოს ყველაზე პროდასავლელი პოლიტიკოსი, ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ავიწროვებს სამოქალაქო საზოგადოებას და ძალადობრივად ახშობს მშვიდობიან პროტესტს. მიუხედავად ამისა, ქართულმა ხალხმა აირჩია ევროპული მომავალი, ევროპული კეთილდღეობა და უსაფრთხოება. ქართული ოცნება ვერ შეძლებს ქართველი ხალხის ხმის ჩახშობას საარჩევნო ყუთთან რუსულ პროპაგანდისტულ ნარატივებზე დაფუძნებული ომისა და მშვიდობის ყალბი კონსტრუქციებით. მოგიწოდებთ ყველას, შეუერთდეთ ეუთოს სადამკვირვებლო მისიას საქართველოში ამ ისტორიულ არჩევნებზე, რათა შევინარჩუნოთ საქართველოს ევროატლანტიკური გზა. მადლობას გიხდით ჩემი ქვეყნის მშვიდობიანი და წარმატებული მომავლის მხარდაჭერისთვის. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე საქართველოს შესახებ ისაუბრა ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრმა. გაბრიელიუს ლანცბერგისის თქმით, არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე ქართული ოცნება აგრძელებს დაშინების კამპანიას ოპოზიციის, სამოქალაქო საზოგადოების და მოსახლეობის წინააღმდეგ. ლიეტუვის პირველმა დიპლომატმა საქართველოს მთავრობას მოუწოდა დაუბრუნდეს დემოკრატიას, კანონის უზენაესობას, რაც ევროპის გზაა.
ჩვენ გვყავს სერიოზულად ვარ შეშფოთებულები საქართველოში არსებული სიტუაციით. არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე მართველი პარტია აგრძელებს დაშინების კამპანიას, როგორც პოლიტიკური ოპოზიციის, ისე სამოქალაქო საზოგადოების და ზოგადად მოსახლეობის წინააღმდეგ. ეს არ შეესაბამება ჩვენს ღირებულებებს, ეს არ შეესაბამება ევროპის საბჭოს ღირებულებებს. ამიტომ მოვუწოდებ ქართველ დეპუტატებს და დიპლომატებს, რომლებიც სწორედ ამ დარბაზში არიან, აიღონ პასუხისმგებლობა და უზრუნველყონ, რომ საქართველო დემოკრატიის კანონის უზენაესობის და ევროპულ გზას დაუბრუნდეს. ენტონი ბლინკენის თანაშემწე ჯიმ ობრაიენი დღეს სახელმწიფო დეპარტამენტში ბოდბელ მთავარეპისკოპოს იაკობსა და დემოკრატიისა და განვითარების ცენტრის აღმასრულებელ დირექტორს ქეთევან ჩაჩავას შეხვდება. ინფორმაცია ამის შესახებ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ვებგვერდზეა განთავსებული. შეხვედრა თბილისის დროით 19:30-ზე ჩანიშნული. ბოდბელი მთავარეპისკოპოსი ამბიონს პოლიტიკური გამოსვლებისათვის ხშირად იყენებს ხოლმე, მათ შორის ღიად გააპროტესტა ამერიკული სანქციები იმ პირების მიმართ, რომლებიც ქართულ დემოკრატიას ძირს უთხრიან, არღვევენ ადამიანის უფლებებს. ახლა რუსები, ევროპა და ამერიკა ერთნაირად გვიტევს, თქვა მეუფე იაკობ მამას შემდეგ, რაც ვაშინგტონმა სავიზო სანქციები დაუწესა ხელისუფლების წარმომადგენლებს. შიმშილობის 23-ე დღე დედაქალაქში შუქრუთელები პროტესტს უკიდურესი ფორმით აგრძელებენ, მათ შორის არიან ქალებიც. პარლამენტთან მიმდინარე აქციაში სოფელ შუქრუთში მცხოვრები 33 ოჯახი მონაწილეობს. ისინი ითხოვენ ჯორჯიან მანგანეზმა მადნის მოპოვების შედეგად მიყენებული ზიანი სასამართლო ექსპერტიზის ბიუროს შეაფასებინოს და დაზარალებულებს ადეკვატური კომპენსაცია მისცეს. პროტესტის უკიდურესი ფორმის გამო დღე არ გავა პარლამენტთან სასტრაფოს გამოძახება არ გახდეს საჭირო. ნუცა ბახუტაშვილი მუშაობს ადგილზე, ის გვერდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. დიახ, უკვე 33-ე დღეა შუქრუთელები პარლამენტთან პროტესტის უკიდურეს ფორმას შიმშილობას მიმართავენ და კომპანია ჯორჯიერ მანგანეზის მიერ ჩატარებული სამუშაოებით მიყენებული ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ. შუქრუთელებისთვის უმნიშვნელოვანესი არის პროცესში ცენტრალური ხელისუფლების მონაწილეობა. მათ მოითხოვეს შეხვედრა პრემიერ ირაკლი კობახიძესთანაც. პრემიერმა გუშინდელ გამართულ ბრიფინგზე დაპირება გასცა, რომ შუქრუთელების პრობლემით დაინტერესდება და საკითხთან დაკავშირებით მე დეტალს მოიკლევს, თუმცა მან ასევე ახსენა, რომ შუქრუთელები, რომლებიც აქტიურად არიან ჩართულნი ამ პროტესტში, შესაბამისი თანხები აღებული აქვთ ამ კომპანიისგან და პროტესტი წინა საარჩევნო პერიოდს უცნაურად ემთხვევა. შუქრუთელები უკვე თვეზე მეტია პარლამენტის წინ არიან და უკიდურეს ფორმას მიმართავენ პროტესტისა. ისინი ითხოვენ, რომ შეხვდნენ მართველი პარტიის ლიდერებს და საკუთარი პროტესტის ხმა გააგონონ ხელისუფლებას. მაგრამ ხელისუფლებიდან მათთან შესახვედრა და ამ დრომდე არავინ გამოჩენილა, არავის ჰქონია შუქრუთელებთან კომუნიკაცია და შესაბამისად მათი პრობლემებით არავინ დაინტერესებულა. რაც ისაუბრა იმაზე, რომ საარჩევნოდ გამოვიდენო და რაღაცები დაიწესო, ეგ არის სრული აბსურდი და მეტი არა. ჩვენ უკვე დიდი ხანია, რაც ეს პროტესტი გვაქვს, ეს არ არის საარჩევნოდ დაწყებული პროტესტი და კამპანია რაღაცა, ვიდმეს ხელი შეუშალოთ ან ეგეთი რამე იყოს. ჩვენ ეს პროტესტი მიმდინარეობს დაახლოებით 5 წელია საერთო ჯამში და ეს ბოლო პროტესტი რაც დაიწყო 7 თვის მანძილზე არის და შეეძლოთ რომ მან თავიდანვე ვითხოვდი ჩვენ სახელმწიფოს ჩართულობას, რომ ჩართულიყო სახელმწიფო და გამოეძებია სწორად რა იქნებოდა და როგორ იქნებოდა და როგორ იყო კომპანიაში და რასაკეთებდა კომპანია. ამ ქვეყნის მართველებს მინდა ამ დღეში რატომ ჩავყარეს? ჩვენ ჩვენი ქონება გასაყიდათ, არასდროს არ გამოგვიტანია. ქმნით ამ ქონებას რაც არის და ამ ყველაფერს ერთმანეთზე რომ რაღაცად ვაწებებთ და სინამდვილეში მე ვიღაცა რომ მოდის და ერთი ხელის მოსმით ამას გინგრევს და გამოდიხარ პროტესტისთვის, გეუბნება შენ მართული ხარ, რატომ ვარ მართული? ანსათოთ რატომ ჩავყარეს ამ დღეში? ჩემ სოფელს, ჩემ სახლს, ჩემ მიწებს რომ ანგრევდნენ, მკითხავ ვინმე, მე ვიყავი თუ არა თავის თანახმარო, ან გამეყიდა ეს ყველაფერი და ესე აქ მდგარიყავი და მე პროტესტებია? ამაში ჩაერიო სახელმწიფო. შუქრუთელები რჩებიან პარლამენტის წინ და ამბობენ, რომ იბრძოლებენ მანამდე, სანამ საკუთარი პროტესტის ხმას ხელისუფლებას არ გააგონებენ და არ მიიღებენ დახმარებას ხელისუფლებისგან.
მადლობა ნუცა ბახუტაშვილი საუბრობდა ფორმულას პირდაპირ ეთერში. კესარია აბრამიძის მკვლელობაში ბრალდებულს ფსიქიატრიული ექსპერტიზა დაენიშნა. ინტერპრეს ნიუსის ცნობით ბექა ჯაიანის ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში მოთავსების შესახებ თბილისის საქალაქო სასამართლო დღეს იმსჯელებს. აღნიშნული ექსპერტიზით უნდა დადგინდეს მკვლელობის ჩადენის მომენტში ბრალდებული იმყოფებოდა თუ არა შერაცხად მდგომარეობაში. გამოძიება ბრალდებულს განსაკუთრებული სისასტიკით გენდერის ნიშნით განზრახ მკვლელობას ედავება.